ძალიან კარგად ამიანზე. ეს იქნება ვიდეო, რომელიც ნახე ხაზარაძის ვიდეო, რომელიც ნახე, რომ როცა ბინა მოგწონდა, ბინის მფლობელს ფული ასესხე ძალიან დიდ პროცენტში, ვერ დაგიბრუნა და ბინა დაიწყო. აი სიტუაცია, ხო, გაუშვით. მარცხი ბადრი ჯაფარის გას. ეხა აქ რა ხდება? ძალიან, აი, რაც ვაბარებ, ბადრი რო ძალიან უხერხულო ადგნობს. ხო, მამუკა თავს შინაზე ჯაგას გაუხსნა ხელფეხი და შეუბერო, მოდი. მამუკა, აქ სერიოზული პლასტიკა, შენ ვერ დააკვირდი. ფრენკ სინატრა და გამახსენო მე ეგრევე, ფრენკ სინატრა წარმოიდგინე ვისკის ჭიქით ხელში და ამას რო აკეთებს. კი, ეგ არის. არა, ვისკის ჭიქა და სიგარა ერთად. აკეთ მარმომბრანდო. მოკლედ, მან როგორი დიჟენია, იცი რომ ამას მაინც აქ პლასტიკა. და მაინც შოუ ბიზნესს დაუნგელა, იმიტომ რომ უკრავდა გიტარაზე და ასე შემდეგ. ეს ბადრი არ არის ეს კაცი. ბადრის ვაფშე პოლიტიკაც არ უნდა. მელოში არ უნდა. ხისტი კაცი. ბადრი არის, მე ვფული ბადრი არ ახასიათი, დარმეთ იმითი რა ქვია. ფული შოუ და უნდა. როდენის მე მოაზროვნე არის გაცოცხლებული. ხო და ამა ხო დაიწყო ცეკვა. და მე ხო ხოსა წარმომიდგენია. ეს ხო უქნა რომ ეხა შენი ჯერია რა, ეგ იმას უქნა რა, რა ცინკი გაუ. ყველას ეგეთ გადაშენდა საწუხაროდ ეგეთი ბიძერები. მე რო მე ხალხი ვიყავი, მაშინ იყვნენ ეგეთი ბიძები რა, ქალაქელი ტიპები, რომლებიც, ну, ისეთები რა, ფული ნაშოვნი ქონდათ მოსკოვებში, იმაში და რელაქსის დროს სამე რესტორანში, ხო, რუსეთებში და სხვაგან, აი ესე ჯიგრულად ცეკვავდნენ რა. ანუ არა შალახოს, ხო, მაგრამ არა რაღაცა ბალნი ტანცებს რა. აი სადღაც შუაშია, ქართული რაღაცა ფოქსტროტი რა, მოდი ეგრე ვიტყოდი. აი ქართული ფოქსტროტის კლასიკური ბანკირული ციდალ დირექტორული ფოქსტროტის კლასიკური წარმომადგენელი არის. აი მაგალითად ასე იცეკვებს ჭონია. კი. კი, სასახლე. ჭონი აი ასე იცეკვებს, ხო? აი მოდი კიდე ერთხელ ნახოთ, აი ნახეთ ბიჭებო. ეს გადაშენდა ეგ სტილი ხო სხვა შორის. გაუშვით? ოქრიაშვილი როგორ იცეკვებს? ნახე უყურე. ეს რა არის ბიჭი? ბატრის როგორ არის და აკონა. ხოდა, მან როგორ არის, იცი? ცეკვა რო არიცი და პროსტა იძულებული ხარ რომ რაღაცა რეაგირება მოახდინო და ვიღაცა რო ცეკვავს და რო გიცეკვებს რა, ძირთან მანდილოსანი. მანდილოსანი და შენ არ გინა ცეკვა და არა. მე თახმები რომ შენ დედა. შენ მამუკაზე რა თქვი? კომენტარი წავიკითხეო. როგორი როცა ვიღაც ბინა გევასება დიდ პროცენტში ეს ქვის ვერ აღმოჩნდა და იტრება და გიხარია და ბადრი არის როცა უცხო დაბადების დღეზე მიყვეთი არავის არ იცნობ და ნე ეს ხარ მამუკაზე კიდე შეიძლება თვალმა ქალმა რომელიც არ გევასება არა უცხო ტიპ თან ხარ დაბადების დღეზე და არავის არ იცნობ და მამუკაზე მეორე ვარიანტისა როცა ეფექტური 49%-ის სამგანაკვეთი ვიღაცას შეტენე. მაშინაც ეგრე იქნება. შეიძლება. ყოველჯერს პირადად მაგას მოუჭერ პირადი მესიჯი აქვს ჩართული, რომ აი მაგას ვინც იღებსო მომეციტო ეგრევე, რომ მაგას 49%-ს.